Губернатори შიდა ქართლისა და რა თქმა უნდა მისი ყოფნა ხშირი ვიზიტები არის ფსიქოლოგიური ძებნა საკრებულო ხელმძღვანელს. რა საკითხზე საუბრობთ გუბერნატორთან? როდის დახეთ ბოლოს? მე პირადად არანაირი საცვლი არ ვიყო. არანაირი ინფორმაცია არ ვიყო. Я ორი სიტყვა გითხრათ ქართულად სათანადო რესპუბლიკური პარტია ამაყობს, რომ ყავს ასეთი გამოჩდილი, გამოჩმებული და საამაყო წევრი. ჩვენ არც ერთ უბანზე არ ვართ, ცუდი ხალხი, მაგრამ კარგს ვახსენებენ სიტყვა კარს. ზოგიერთს ახსენება, ზოგიერთს არ ახსენება, მაგრამ ახსენება ხართ.